მაგნერებსაც მიხედავს, მაგის ნერვებია, ყველა თავის ნერვებს მიუხედავს. მე ვერ მოგახვევი ჩემს ოქროს. ენატვალეს უფრო ოქროს იყვებია, ჩემოძმაო, შენგან ამას და გაიხარე, ჩვენც მაგაზრზე ვარ, ძმაო, შენ გენატვალოს ჩვენი თავი. ერაკლე, კარგია რომ თქვენ მანდა ხართ ნორმალური ხალხი და ყველაფერს უყურებთ. შენ გასაგონად ვიძახი და გაგამიდ და გაიგო, თო მე თუ ვინმესაც გავითვალისწინებ, არ გეპირფერები, მე ვიყო დეკული ბიჭი, პირველი კაცი ხარ შენ, იმენა ჯერ პირველი შენსაც გავითვალისწინებ, ძმაო, მე ყველა შენ კოლეგა ჩემი თავი შემოვრი, ყველა პატრონებმა მე შენთან იმდენი წლები მაკავშირებ და იმ ისე ხცემდი პატრონს, პირველი მე შენსაც მოვიშნენ, იმენა ძმაო. მე ბავშვობიდან გიცნობ შენ და იმიტო, თო და ვიცი შენი გული, შენი სიცოცხლეა, მიმართება, თო და შენ ჩემს გამოს რანაბიჯებისაგან ბავშვობაში გადადგმული ყველაფერი ვიცი და იმიტომაა უყურო თუ რამია შენ მინდა იცოდე. აიუნა, ყველა დიდ ბალიუსებს და ყველა და ვიყარ, ძმაო. ოქროს რა ვიცი და ჩვენ ჩემო ძმაო, რაც არ უნდა იყოს 24 საათი შენ გვერდში ვარ, გული, წული, წეული, ცხოვრები. არ გამიხადა ჩემო ძმაო, პირადად რო დაგელაპარაკე და სულ გვერდში მეგულე, ძმაო, გენახვალო ჩემი თავი და ძალიან დიდ ბატირცებ, ძმაო, და შენ გვერდში ვარ სული, გული და ხორციც, რა ჩემელება, ძმაო, ყველაფერს ვიზავ, ძმა, კოცნი გულში, მეთმა გაგაძლიერო, მეთმა ძალა მოგცე და თქვენ ოჯახს უწინსვლა და გახარება, ძმაო.